ფინალში ჟიურის არჩევანით გადადის მალაკამ ბინდია. Malcolm India! Bro! Not only judge, but Georgian people also support Malcolm. So that's, I'm feeling very proud and they love Malcolm. That's a wonderful moment for us and for India also. So many people from the India, they are coming for the medical study in the Georgia. My friend also here studying here in Georgia. When I back to go my home, my mom told me so many Indians are there. So why not you going bring for something for them? So my mom is made something sweets, and that's gulab jamun and rasgulle, as well as the jalebi also. I bring a lot from you from India. Okay, yeah. Thank you so much. Thank you to everyone. Okay. Panjamardhan, thank you so much. Yeah, I haven't tasted a long time. Thank you so much. It has been 6 months from me. This time is something different you've never seen before and very dangerous. I think so. You saw last time. We will give best and so that hope we will win. मेहंदी लगा के रखना डोली सजा के रखना चेहरा सजा के रखना चेहरा छुपा के रखना Malcolm India We'll be right back.
ჟიურის ყველას წევრი ფერზეა გიორგი, ბრავო ბიჭებო, ბრავო. ანუ სულ ფიქრობდი მეთქი ფინალში რა ხა უნდა გააკეთო მეთქია, თურმე სადა ვარ. ბრავო, ბრავო, ბრავო. სისხლი გამეყინა, იახთ, ხო, დავიწყოთ. მე ესე იგი მე ვიცოდი რომ მალკამი ასევე კეთდება ბოთლებით და ვერ წარმომედგინა თუ ეს ბიჭები ამას შეძლებდნენ. საოცარი სანახავი ხო, ძალიან ვინერვიულეთ. დღეს საერთოდ ნერვიულობ ძალიან ბევრ რაღაცაზე, ჯერ ნიკაზე ვინერვიულეთ, მე რიმაზე სვესე და ჯესე. კიდე кай აქ არ დაგიძახე. და იმას არ შეახტი ხო ბოძ? არა, ვერ შევახტებ. ბრავო, ძალიან მაგრები ხართ ბიჭებო, დავტოვოთ ეს ბიჭები საქართველოსში და გახსნან ამის სკოლა ხო შეიძლება. You ask me bottle welcome, I complete your dream. You about the bottles and you did now it, bravo. Now you see how difficult is that. It's very difficult, bravo. Thank you, thank you. Ocha. Bravo. Malcolm. Patim semul ocha olam. Ese egi. Rambavshi es khalkhi am shav titeli maymunis tselitsashi gekitkhabit nat. Me eseni zalyan momezonen dasatskishi, mitoro erti tokhis tarze daiqes mskhovreba da. Akha rogor gaishanen, rogor moeden nakavrobas shekhadan. Zalyan sashish khalkhi eseni. მინდა მოგახსენოთ რომ ახლა ჩვენმა მერიამ რო უსიერი ტყები გამიშენა რომი როგორც ხვდები ამ ხერზე დიდი არ გაიზდება რომი უშვა ხა ეს ხალხი წელ აგვლეკავენ კაცო და ამიტომ სკოლასთან გახსნასთან შევიკავებდი თავს ისე კიდე გენაცვალე შემოძვირფასებო იმოცავთ ახალწელს და ძალიან მაგრები ხართ საოცარი საოცარი ოსტატობა დამანახეთ ნიკა გთხოვთ ესე იგი მე აუცილებლად უნდა აღვნიშნო რომ ჭოლას ოქროს ღილაკმა იმუშავა საოცრად მაგრად და ჟიურის გადაწყვეტილებამაც ნახევარ ფინალში რომელიც ბევრისგან კრიტიკული შეფასებისგანი აღმოჩნდა მაგრამ ამაზე უფრო საოცარი რა უნდა გვენახა მე მგონია რომ არაფერი ეს არის მართლა საოცარი ნომერი განსაკუთრებით ეს მართლა ფარულავას პადაჩით ბოთლების ნაწილი დამატებული. მე ძალიან ვინერვიულებ უცხოთ, აი ძალიან სკრუპულოზულად უყურებდი ამ ბოთლებს, რამე არ მოსვლოდა. და ერთ-ორჯერ სურვილი მქონდა რომ ისულიყავი და შევშველებოდი მეც. მართლა ძალიან ბედნიერი ვარო არ მომიწია ასვლა ეს ბოთივით. მაგრამ გულწრფელად ვამბობ რომ ეს ნამდვილი ტროპიკული ინდური ტროპიკების ბალეტია, არც ცეკვა რა, აი ბალეტია პირდაპირ მნიშვნელობით და ეს არის ძალიან ლამაზი, ძალიან ექსტრემალური და ძალიან მაგარი სანახაობა. ყოჩახ, მომწონს ძალიან. თქვენც იმსახურებთ გამარჯვებას ნამდვილად. ბრავო. დიდი მადლობა. ერთი რამ მინდა აღვნიშნო, რომ ეს ბიჭები ცხოვრებაში თავის სიცოცხლეში პირველად ხვდებიან ძველით ახალ წელს. Happy old new year guys. ძალიან მაგარია ეს ამბავი, მაგრამ თავარი ამბავი ის არის რომ მაყურებელს მინდა შევახსენო რომ დღეს არის ფინალი. დღეს ვირჩევთ გამარჯვებულს, თქვენ ირჩევთ გამარჯვებულს თქვენი ზარებით. ამიტომ თუ თვლით რომ Malcolm India იმსახურებს გამარჯვებას, მაშინ ეხლავე უნდა დაურეკოთ მათ ნომერზე 09333305. და მხურვალე აპლოდისმენტებით გავასილოთ. Malcolm India.